გამარჯობათ. დღეს ჩვენ ხვდებით კურსთან დაკავშირებით, რომლის სახელწოდებაა ეფექტიანი სკოლა ცხოვრებაში თანამონაწილეობისთვის. სკოლის ფენომენი ყველასთვის კარგად ცნობილია, ვინაიდან სკოლა თუ რა წარმოადგენს გამოცდილებაში გვაქვს მოცემული. თუმცა ზოგიერთი ჩვენგანი ალბათ ამ ორგანიზაციას, ამ სტრუქტურას იცნობს უფრო აკადემიური კუთხიდან, ქვენს გისაუბრიათ სკოლის მიზნებზე, ამოცანებზე, სხვადასხვა პედაგოგიური და ფსიქოლოგიური კურსების ფარგლებში. და ვიცით, რომ სკოლის ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანა ეს არის პატარა ბავშვის, რომელიც შემოდის სკოლაში, დღეს უკვე, როგორც ვიცით, ეს არის 5 წლის ბავშვი. აი ამ ბავშვის განვითარების უფრო დაბალ ეტაპზე, დაბალ საფეხურზე მყოფი ბავშვის თანდათან მომზადება ცხოვრებისათვის, ზრდასრული ცხოვრებისათვის, რომელსაც უკვე სკოლის დამამთავრებელი კურსების დამთავრების შედეგად უნდა შეუერთდეს მოსწავლე. ეს ამოცანა საკმაოდ რთულია და მოითხოვს სკოლისგან ძალიან დიდ ძალისხმევას. მაგრამ მხოლოდ ამ ამოცანაზე კონცენტრირება არ არის საკმარისი. უფრო სწორედ, იგი საფრთხის შემცველიც არის, ვინაიდან მხოლოდ სამომავლო გეგმებზე ორიენტირება, რაც ხშირად ხდება ხოლმე პრაქტიკაში, შეიძლება იყოს ისეთი რთული ფენომენის, რთულად სამართავი ფენომენის გამოწვევის მიზეზი, როგორც არის მოტივაციის გაქრობა სწავლის მიმართ. დღეს ეს ძალიან ხშირია, რომ მასწავლებლები და სკოლის ადმინისტრაცია ჩივის, რომ მოსწავლეთა უდიდესი უმრავლესობა სიზარმაცის ზენით არის შეპყრობილი. სინამდვილეში ეს სიზარმაცე არის მხოლოდ და მხოლოდ ამ ორი ამოცანის, ანუ სამომავლო გეგმებზე ორიენტირებულობის და აქ და ამჟამად ყოველდღიური საჭიროებების დაკმაყოფილების და შესატყვისობის ამოცანის შეუთავსებლობის შედეგი. ის რომ ეს ორი ამოცანა უნდა შეთავსდეს და სწორედ ამ ორი ამოცანის თავსებადობა არის სკოლის ეფექტიანობის მაჩვენებელი და საფუძველი მრავალი საგანმანათლებლო სისტემისთვის და მიდგომისთვის არის ნათელი, ცნობილი და ობიექტივირებული. ისინი სხვადასხვანაირად ცდილობენ ამ ამოცანის გადაწყვეტას და ამ მრავალ სისტემათა შორის ერთ-ერთი დღესდღეობით ძალიან საინტერესო და ამავე დროს პოპულარული ხედვა, მიდგომა არის ინკლუზიური განათლება, ინკლუზიური სკოლა, რომელიც პოპულარულია როგორც მთელს მსოფლიოში, ისე სადღეისოდ უკვე საქართველოში. სახელმწიფო დონეზე, განათლების სამინისტროს დონეზე მიღებულია გადაწყვეტილება, რომ საქართველოს მრავალი სკოლა, მთელი საქართველოს მასშტაბით, უნდა იყოს შეცვლილი ახალი ხედვის, ინკლუზიური ხედვის შესაბამისად, რომელიც ითვალისწინებს სხვადასხვა განსხვავებული საჭიროებებისა და უნარების მქონე ბავშვების ერთად სწავლებას და მათი საგანმანათლებლო საჭიროებების დაკმაყოფილებას. თუ რას წარმოადგენს ინკლუზიური სკოლა და მისი ფსიქოლოგიური საფუძვლები, შევეხებით სწორედ დღევანდელ ლექციაში. თავიდან შევჩერდეთ ინკლუზიური სკოლის, ინკლუზიური სწავლების ძირითად მახასიათებლებზე. მე გამოვყოფდი 4 მათგანს. პირველი, ინკლუზია არის პროცესი. დიახ, ინკლუზია არის პროცესი, ვინაიდან მისი განხორციელება შეუძლებელია ერთ დღეში, ერთ წელიწადში და შესაძლებელია უფრო დიდ ვადაშიც კი. ვინაიდან ინკლუზიური სწავლების პრინციპების განხორციელება პირველ რიგში ითვალისწინებს ჩვენი მენტალობის შეცვლას, ზოგადად საგანმანათლებლო პროცესის მიმართებით და მიმართულებით. ჩვეულებრივ, კლასიკურად, ტრადიციულად, საგანმანათლებლო პროცესი საკმაოდ ხისტი ფენომენია, რომელიც ცალსახად განსაზღვრავს თუ რა მოეთხოვება, რა უფლებები და რა ვალდებულებები, რა ნორმატივები უნდა დააკმაყოფილოს სკოლის მოსწავლემ იმისათვის, რომ ჩაითვალოს, რომ მას განათლების პროცესში სრული ჩართულობა აქვს.
ინკლუზიური განათლების პროცესში და პირობებში ასეთი სიხისტე აბსოლუტურად მიუღებელია, ვინაიდან ინკლუზიური პროცესი ითვალისწინებს განსხვავებულობის არა მარტო ჩართვას, არამედ განსხვავებულობით ცხოვრებას და განსხვავებულობისგან სწავლებას. სწავლას. ამდენად განსხვავებულობა მოსწავლეებს შორის, მათი ნაირსახეობა ინკლუზიური სასწავლო პროცესის რესურს წარმოადგენს. მეორე მნიშვნელოვანი პუნქტი, ეს არის ის, რომ ინკლუზია დაკავშირებულია ბარიერებთან. ერთ-ერთი ბარიერი, როგორც უკვე წინა პუნქტში გამომყავით, არის მენტალობის ცვლილება, ხო? ფოკუსის ცვლილება. არსის წვდომაში ცვლილების შეტანა განათლების საკითხთან და მის ძირითად დანიშნულებასთან დაკავშირებით. სხვა ბარიერებიც მრავლად არის ინკლუზიური განათლების და მისი განხორციელებების წინაშე და ამიტომ ინკლუზიური სწავლების მონაწილეებისთვის ბარიერები უნდა იყოს იმანენტური შემადგენელი ნაწილი მათი პროფესიული კარიერისა. თუ მასწავლებელი მიდის სკოლაში, ან ადმინისტრატორი სკოლის მიდის სკოლაში და კვირების განმავლობაში არ ხვდება არავითარ ბარიერებს, არ უწევს გადალახოს თავის თავში რაღაც წინააღმდეგობები, შეიძლება ითქვას, რომ იგი უბრალოდ არ არის ათდა ინკლუზიური განათლების ჩარჩოს. შემდეგი ძალიან მნიშვნელოვანი პუნქტი შეიძლება გამოვყოთ, როგორც ტრიადა. ეს არის ის, რომ ინკლუზიურ განათლებაში ფოკუსი უნდა გაკეთდეს და ყურადღება უნდა გამახვილდეს სამ ვითარებაზე. ეს არის დასწრება, მონაწილეობა და მიღწევები. თითოეული მოსწავლე, რომელიც იღებს განათლებას ინკლუზიურ სკოლაში, პირველ ყოვლისა, რასაც უნდა, იგი უნდა იყოს ფიზიკურად, მისთვის უნდა მიწვდომადი იყოს საერთო საგანმანათლებლო სისტემა, მაგრამ მხოლოდ ეს არ არის საკმარისი. გარკვეულ ეტაპზე ინკლუზიური განათლების წამოწყებისა ითვლებოდა, რომ თუ შესაძლებლობა შეზღუდული ბავშვი, მოზარდი არის მიღებული საჯარო სკოლაში, ეს უკვე არის ინკლუზიის განხორციელება. სინამდვილეში ეს აუცილებელი, მაგრამ არასაკმარისი პირობაა. იმ შემთხვევაშიც კი, თუ განათლების მონაწილეები, ბავშვები, მშობლები, ან ბავშვების მშობლები, მასწავლებლები და ადმინისტრაცია კეთილგანწყობილნი არიან და მორალურად მხარს უჭერენ აღნიშნული ბავშვის ჩართულობას. ვინაიდან მხოლოდ ფიზიკური მისი ყოფნა რასაკვირველია ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ სრულიად არასაკმარისია, ვინაიდან მას უნდა ქონდეს ფსიქოლოგიური ჩართულობა აღნიშნულ პროცესში და წვდომა საგანმანათლებლო პროცესის მიმართ. რაც საკმაოდ რთული განსახორციელებელია, რაც მოითხოვს ძალიან მრავალფეროვან ცვლილებებს, როგორც ტექნიკურს, ასე მენტალურს, ასე მორალურ ცვლილებებს ყველა იმ მონაწილისაგან, რომლებიც ჩართულნი არიან აღნიშნულ საგანმანათლებლო პროცესში. მაგრამ ჩართულობაც არ არის საბოლოოდ საკმარისი. კიდევ ერთი კომპონენტი აუცილებლად უნდა იქნეს გათვალისწინებული და ეს არის მიღწევა. რასაკვირველია, ყველა ერთნაირი სიჩქარით ვერ ანვითარებს თავის პროგრესს, მაგრამ პროგრესი აუცილებლად უნდა იყოს მუდმივი და შეუფერხებელი. პროგრესის შეფასების აუტენტური ინსტრუმენტების არსებობა აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანია ინკლუზიური განათლებისათვის, რათა ეს სამივე კომპონენტი საბოლოოდ იქნას მონიტორირებული. და ბოლო კომპონენტი, ეს არის ის, თუ ვის მიმართ უნდა განხორციელდეს ინკლუზიური განათლება. პასუხი არის ყველა ბავშვის მიმართ. დიახ, ინკლუზიური განათლება, ეს არის განათლება ყველასათვის. მაგრამ მას მაინც გააჩნია გარკვეული ფოკუსი. და ეს ფოკუსი არის ის ბავშვები, ის მოსწავლეები, რომელთაც ამა თუ იმ მიზეზის გამო, და ეს მიზეზები შეიძლება იყოს სრულიად სხვადასხვა, გააჩნიათ მარგინალიზაციის რისკი.
მიზეზები ნამდვილად სხვადასხვაა და სრულიად არ შემოიზარგება მხოლოდ უნარების გარკვეული შეზღუდვით. ეს შეიძლება იყოს მარგინალიზაცია შეიძლება გამოწვეული იყოს სოციალური ფაქტორით, ეკონომიური ფაქტორით, ენობრივი ფაქტორით, კულტურალური ფაქტორით. და მიუხედავად იმისა, თუ რომელია საფუძველ მდებარე ფაქტორი, ინკლუზიური განათლება აუცილებლად ახდენს თავის ფოკუსირებას ახდენს ასეთი ამათი მიზეზის გამო მარგინალიზირებულ ან მარგინალიზაციის რისკის მქონე მოსწავლეებზე. და შემდეგი ეს არის სქვერს ღურბლოვანი მიღწევის მქონე მოსწავლეები, ანუ მოსწავლეები, რომლებიც გარკვეულად ვითარდებიან საგანმანათლებლო პროცესის შესაბამისად, მაგრამ მათი მიღწევები არის უფრო ნაკლები, უფრო მცირე, ვიდრე დანარჩენი მოსწავლეებისა. სწორედ ამ ჯგუფებზე ახდენს ინკლუზიური განათლება თავის ყურადღების ფოკუსირებას და აწარმოებს სისტემატიურ მონიტორინგს. ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ ინკლუზიური განათლება ღრმა ფსიქოლოგიურ პრინციპებს ეფუძნება. რას გულისხმობთ, როდესაც ამ ქვემდებარე კანონზომიერებებზე ვლაპარაკობთ? როგორც ცნობილია და როგორც აღნიშნეთ, საგანმანათლებლო პროცესის ამოცანა, ეს არის მომავალი ცხოვრებისთვის ადამიანის მომზადება და მომზადება მრავალმხრივად. ანუ როგორც ემოციური, ისე კოგნიტური და ისე შემოქმედებითი უნარების განვითარება. ასეთი მრავალმხრივი განვითარება შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც ამ განვითარებას საფუძვლად უდევს მე კონცეფციის ჩამოყალიბება. ეს არის ფსიქოლოგიური რეალობა. ვინაიდან მე კონცეფცია, რომელიც პიროვნების ძირითად ნაწილს წარმოადგენს, მხოლოდ მე კონცეფცია არის უფლებამოსილი და უნარის მქონე, რომ მოახდინოს პიროვნების ასეთი თლიანი და მრავალწახნაგოვანი განვითარება. ხოლო თავის მხრივ, მე კონცეფციის ჩამოყალიბება აუცილებელ პირობად გულისხმობს ჩართულობას და თანამონაწილეობას. ასეთი ვიღებთ ამგვარად აი ესეთ კასკადურ ურთიერთდამოკიდებულებას ფსიქოლოგიური ვითარებებისა, რომელიც ინკლუზიური განათლების ფსიქოლოგიურ საფუძველს.